Martoli partiis upaso agitatsiit ukve msakhiobebi da momghrelebi dakavden msakhiobebi Batumshi musiklis veris ubnis melodiebis generalu repetitsiaze Martoli partiis saarchevno nomriani maisurebit tsekvaven msgavsi maisurebit akeipeben Betanis restoranshi natsionalebis aktivistebs sadats mtatsmindis majoritarobis kandidati Archil Gegenavats iqo analogiur suprazeze ki Chokhataurs munitsipalitetis gamgebeli pedagogebs davalebebsats azlebs yuristebis saghmtsbo auditis samsakhurs samive faktit dainteresebisken mouzodeben. Upaso agitatsia martveli partiistis spektaklis generalu repeticiaze. Musical veris ubnis melodiebis monatsileebi, matchori Sofoni Jeradze, natsionaluri mozraobis saarchevno nomriani maisurebit tsekvaven da mgherian. Artserti madgani dges jurnalistebis zarebs ar pasukhobs. Zogsetso me miqvas sakartvelos, zogsetso cheulbri maisuri. Ese arts mikfikria ro amaze qvadgel unda gamemakhlebi. Juristები განმარტავენ, რომ ნაციონალური მოძრაობის უნიფორმაში გამოწყობილ მსახიობებს 2000 ლარით დაჯარიმება ეკუთვნით. შეიძლება კონდეს ადგილი ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას მართველი პარტიის სასარგებლოდ, რადგანაც როგორც ჩანს, ნუ იყო რაღაც დირექტივა, რომელიც მაისურებს ჩაეცვა დასის წევრებს. Машин, როდესაც მსახიობები მართველი პარტიის ნომრიანი მაისურებით ცეკვავდნენ, ნაციონალური მოძრაობის მთაწმინდის მაჟორიტარობის კანდიდატი არჩილ გეგენავა მსგავს მაისურებში გამოწყობილ თავისი შტაბის წევრებსა და სხვა საჯარო მოხელეებთან ერთად რესტორან მასპინძელოში ქეიფობდა. იქ იყო საჯარო მოხელეც, იყო არასაჯარო, იყო ოჯახის წევრებიც. ამიტომ ნამდვილად მიყვეს, რატო ხდება ეგეთი რამე თვალში. უმრავლესობის წევრი მიხეილ მაჭავარიანი აცხადებს, რომ მსახიობების ცეკვის კადრები არ უნახავს. თუ ესეთი მასალები არსებობს, ჩვენ კანონს ვასრულებთ, თუ დარღვევა ვიხდით ჯარიმას. იურისტები კიდევ ერთ ფაქტზე საუბრობენ. გურიანიუსის ინფორმაციით, ჩოხატაურის გამგებლის მოადგილე პარტიულ აქტივისტებთან ერთად პედაგოგებს გაშლილ სუფრასთან შეხვდა და დავალებები გასცა. არა არის, თქვენი შეხვედრის ადგილი აქვს, დამთავრდა. ჩვენ გვაქვს ფორმალი როგორ გამწადებს? ფორმალი, ოჯახში ვარ და ფორმალი არც ვიცი თუ არის. თუ კი დაფიქსირდება, რომ ეს ნამდვილად იყო ორგანიზებული უკვე დასახელებული მაჟორიტარი კანდიდატის არჩილ გეგენავას შტაბის მიერ და იქ იყვნენ მისი მხარდამჭერები, რა თქმა უნდა შესაძლებელია გამოიკვეთოს ამ რჩევლის მოსყიდვის ფაქტი, ესე როგორც მეორე შემთხვევაში, სადაც გამგებლის მოადგილე ეპატიჟება. არასამთავრობო ორგანიზაციის იურისტები აცხადებენ, რომ სამივე ფაქტით სახელმწიფო აუდიტის სამსახური უნდა დაინტერესდეს და თუ საჭირო გახდა, საქმე პროკურატურას გადაეცეს.